ფსიქოლოგიური დატვირთვა იქნება ეს რა იქნება, რომ ბავში მოვიყვანოთ იმ დასკვნამდე, იმ აზრზე, რომ ქართული ცეკვა მისთვის არის კარგი და ეს საუკეთესო ამ შემთხვევაში. ბავშვები არიან ძალიან კარგები, კიდევ ვიმეორებ. დონაზე და ფრიდონზე ზედმეტია საუბარი, დიდი ხანია ამ ხალხს ვიცნობ. და ვიცი ამათი ხელი როგორია მუშაობაში, როგორია ამათი საქმე, ძალიან დიდი მადლობა ერთსაც და მეორესაც. და კიდევ ერთხელ თქვენ დიდი მადლობა რომ დაგყავთ ქართულ ცეკვაზე ბავშვები. ეს არის საუკეთესო ამათვის. ჯობია ქართულ ცეკვაზე იარონ, ვიდრე სხვა ცეკვაზე იარონ რაღაც, ხო? ბევრია შემთხვევები, სადაც ბავშვი ქართულზე არ დაყავთ და დაყავთ სამედიცინოზე. არა ვარ წინააღმდეგი მე სამედიცინო ცეკვის, მაგრამ ქართული ისწავლო ჯერ და შემდეგ წაიყვანე სადაც მინდა, ხო? ჩვენი სულიდან და გულიდან გამომდინარე ასე უნდა იყოს. დიდი მადლობა მინდა მოვხატო ჩვენს აკომპანიატორებს. აუცილებლად, რადგანაც დიდი შრომა უგებთ მათაც ამ საქმეში. მადლობთ ძალიან, ძალიან გახარებული ვარ ესეთ ლამაზი ბავშვები და კარგი ბავშვები რო ყავთ, ესეთი მონდომებულები. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა პედაგოგებო, პედაგოგებო. დიდი მადლობა. ნამდვილად კარგი ძლიერი და სამოყვარულო. კარგი.